ჩემი პირველი სტუმარი არის ლელოს საქართველოსთვის წევრი გრიგოლ გეგელია. გრიგოლ, მოგესალმებით. პირველ რიგში კითხვა მექნება ასეთი უყურეთ რა ხდებოდა გლდანში. თქვენ რას გეუბნებათ ეს პირადად? Ну, ცხადია, რომ დღეს იყო დაპირისპირება საკრებულოში. ეს ადამიანი ირაკლი ეძგვერაძე იყო ფიგურანტი ერთ-ერთი ამ დაპირისპირების და შემდეგ აი მას სახლთან დახვდნენ და გაუსწორდნენ. არ ვიცით ზუსტად ეს რა არის, მაგრამ როგორც ამბობენ პოლიტიკური ლიდერები და თვითონ ეძგვერაძე, ეს იყო ანგარიშწორება, ну, კოტეზარნაძე საუბარი და მოკლედ ეგრეთ წოდებულ კალაძის კლანზე, ვინაიდან ეძგვერაძემ კალაძე საწენინა, ასე ვთქვათ, ხო? რა არის ეს, რასაც ჩვენ ახლა ვუყურებთ, ნიშნავს თუ არა იმას, რომ შემდეგ ერთი წელი იქნება დაახლოებით ასეთი და ეს არის მეთოდი ქართული ოცნების. მოგესალმით, მიესალმით ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორება, რა თქმა უნდა, ამით კიდევ ერთხელ გაიხსნა და დაინიცირდა საარჩევნო წელი. Დიახ, სამწუხაროდ ასეთი იქნება საარჩევნო წელი, ეს იქნება ქართული ოცნების მართლობის ბოლო წლის საუკეთესო აღწერა, აი ეს ძალადობა, ეს შიში, საზოგადოების დაქსაქსვა, პოლიტიკური ოპონენტების დაშინების მცდელობა, ეს ჩვენ გვაგონებს არაერთი სხვა ხელისუფლების ბოლო დღეებს, ბოლო კვირებს, ბოლო თვეებს, ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლად, უნდა ვიყოთ მყარი, უნდა ვიყოთ მშვიდად და უნდა ვიყოთ ღირსეული. Тот ჩვენი ბრძოლა არის სწორი ბრძოლა, არავითარი დაშიების მეთოდი არავიზე არ იმუშავებს, ხაზი მინდა გაუსვა ივანიშვილის ფარცხალაძის და მსგავსების არავის არ ეშინია, ამ ქვეყნის მოღალატეების არავის არ ეშინია, არავის ბრძოლა არ გაჩერდება არც ერთი წუთით, არც ამ ქვეყნის შიგნით და არც მის გარეთ საერთაშორისო ასპარესზე. Да, на самом деле, ქართული ოცნება დამთავრდება ძალიან მალე, ბევრად, ბევრად უფრო მალე, ვიდრე ქართული პროცესი იქნება ეს ქართული ოცნების დამთავრება, მოდი. თული, მაგრამ მნიშვნელოვანი და აუცილებელი. ვაღიაროთ და მოდი ფარცხალაძის ისტორია მაინც მინდა განვიხილოთ კიდევ ერთხელ და ერთხელ სინამდვილეში, ეს არა ფარცხალაძის, არამედ ივანიშვილის ისტორიაა, ხო? დადგა ის მომენტი, რაც იყო პრინციპში მოსალოდნელი ამერიკის ხაზინამ, რომლის სანქციაც იმაზე უფრო მძიმე აღმოჩნდა, ვიდრე სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ მოსამართლეების დასახელება, ანუ სავიზო შეზღუდვა მხოლოდ მოსამართლეების, მაშინ ოცნება იყო კარხასიაცე და რაღაცნაირად დასცინოდა ამ გადაწყვეტილებას და ამბობდა, რომ ნუ რა მოხდა, ვთქვა, მურუსიძე არ წავა ამერიკაში. მაგრამ როგორც გაირკვა, ხაზინის მიერ დასანქცირება არ ყოფილა ასე მარტივი. როგორ ფიქრობთ, რატომ მიიღო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ეს გადაწყვეტილება? მოდი ჯერ აქედან დავიწყოთ კითხვა, თქვენ საერთაშორისო კონტექსტში ერკვევით კარგად, ეს არის თქვენი მიმართულება ლელოში, ასე რომ ვთქვათ და ხო, აი რატო აირჩიეს ფარცხალაძე და რა გვითხრეს ამით? პირველი, რაც ამით გვითხრეს, არის ის, რომ ქართული ოცნება არის რეალურად კრემლის მსახური ხელისუფლება. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან პირდაპირ განაცხადი, თქვენ სწორად ამბობთ, არა ფარცხალაძეზე, რომელიც ვიღაც აგენტია და ასეთი ძალიან ბევრია ქართული ოცნების წრეში და გარემოცვაში. ეს არის ამერიკის განაცხადი ბიძინა ივანიშვილზე. იქ ჩვენ პირდაპირ ვკითხულობთ, ხო, მათ შორის ამ ტექსტში, რომელიც ფარცხალაძის სანქციებთან დაკავშირებით გამოიცა, რომ ეს ადამიანი პირდაპირ მუშაობდა და მუშაობს ამ რეჟიმზე, ივანიშვილის რეჟიმზე, მათ შორის მაღალი გავლენის პოზიციებზე, როგორც ფორმალურად ერთ დროს, ასევე არაფორმალურად უკვე ამ ბოლო წლებში, და მეორე მხრივ ეს კაცი იყო კრემლის აგენტი. ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებმა პირდაპირ უთხრა მთელ მსოფლიოს და ყველა ქართველს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არის პირდაპირ აფილირებული კრემლთან. ის კი არა, რომ პროგრემლურია, რაღაც რიტორიკა ემთხვევა, ქმედებები ემთხვევა, ეს ჩვენც ძალიან კარგად ვიცით და ამერიკამაც. ახლა ამერიკამ უფრო მეტი თქვა. მან თქვა, რომ აი არის კონკრეტული პირები, მაგალითისთვის ფარცხალაძე, რომლის მეშვეობითაც კრემლი საქართველოში ალაგებს სიტუაციას. ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, სერიოზულესი განაცხადი გეოპოლიტიკური, რომ ეს იყო დასაწყისი და როგორც ჩანს ოცნებაშიც თვლიან, რომ ეს იყო დასაწყისი, იმიტომ რომ თვითონ ამბობენ, თურნავამაც თქვა, მერე პოლიტიკოსებმაც თქვეს, რომ აი მომავალში როგორ ჩანს ეს იყო პირველი პრეცედენტი და აი სამომავლოდ რომ ვიცოდეთ როგორ ვიქცევით, რომ აი ჩვენი მოქალაქები არავის არ დავაჩაგრინოთ. როდესაც ბატონ ბიზნესმენი ეს განცდა როგორ ჩანს არის არამხოლოდ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებში, არამედ თვითონ ქართულ ოცნებაში, რომ გაგრძელება იქნება. მოდი ამაზე ვილაპარაკოთ, რა შემთხვევაში იქნება გაგრძელება და როგორი იქნება ეს გაგრძელება? ხო, დავიწყოთ იმით, რომ ამის თავაზე მამუკა ხაზარძე საუბრობდა სხვა შორის გუშინ და გუშინ წინ, საქართველოს მოქალაქეები, მათ შორის მამუკა ხაზარძე
ხაზარზე და ბატრი ჯაფარიძე გვახსოვს. Ხო, ჩვენ ყველანაირი ეკონომიკური წნეხის ქვეშ მოქცეული საქართველოს მოქალაქეები არ იყვნენ, ან არ არიან. ხო, ანგარიშების დაადაღება ეს ჩვეულებრივი ამბავია ისედაც. საქართველოს მოქალაქეობა ხომ აქ არანაირი რეალური კრიტერიუმი არ არის. ეს ხო ყველა ქართველმა ჩემი თქმის გარეშეც იცის. აქ ხომ ფაქტი ძალიან ძალიან აშკარად სახეზეა. Რეჟიმი ცდილობს, რომ თავისი ბოროტმოქმედი შავბნელი ერთ-ერთი თანამსახველი დაიცვას. Მათ შორის, იმიტომ რომ კაცმა ყველაფერი იცის, იმ ბოროტმოქმედაბაზე ასე ჩადის და ჩადიოდა წარსულში ქართული ოცნება. Მან იცის ძალიან კარგად ის ყველაფერი, ასე შეუძლია დაამხოს ეს ხელისუფლება. ამიტომ ახლა თუ ფარცხალაძის გემი ბოლომდე ჩაიძირა, ბუნებრივია ეს ჩაიყოლებს ქართულ ოცნებას. Ამიტომ არის რომ ქართული ოცნება აი ესე გადაეფარა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქციებულ პირს, ახლა როგორ შეიძლება რომ სანქციის ქვეშ მოხვედრილ პირს ასე გადაეფარო პოლიტიკური თვალსაზრისით და ამავე დროს არათუ გადაეფარო რამის ეკონომიკური სისტემა შესწირო, ხო? თუმცა აი ნახეთ მერე თქვენ მას შემდეგ რაც დამთავრდა ეს ამბავი და მოქალაქეობა შეუწყეს და რაღაცნაირად თქვენს რო ხო? ხო, აღარ არის ხა საინტერესო ეგ პიროვნება მორჩადება დამთავრდა ხო? მაგ რა თქმა უნდა ჩვენ საინტერესო დარჩება. რა დროს ფარცხალაძე 10 წელი აღარ არის, მერე გადაეფარა ყველა ერთად და ახლა ისევ ხო, ხო, რა ვიცი, ნუ როგორ ჩანს ისიც მე აღარ არის აქტუალური ფარცხალაძე ამბობენ. მე შეთავაზება დამჩა რომ შუაში ფარცხალაძის სარდაფში ქონდათ ვიზიტი კობახიძეს და სხვებს და ხო, მაგრამ ასე მალე დაავიწყდათ მაშინ ახლა ისევ ამბობენ რომ ხომ მორჩა. არა, პირიქით, ამან გაახსენა, შემა სარდაფში ვიზიტობა გაახსენა. ფარცხალაძის მნიშვნელობა კობახიძეს და სხვებს, იმიტომ რომ ფარცხალაძე მიმეორებარი კაცი, რომელიც როგორც ცნობილია, 1000 შაბნელ საქმეში ყოფილა გარეული სხვადასხვა დროს, ამ ხელისუფლების ეგიდით, ხო, მათ გამო, მათ თვის, მათთან ერთად, ამიტომ ახლა ისინი თავის თანამსახურს ხარ გასწირავენ, ბუნებრივია. ისინი უნდა გადაეფარონ თავისი თავის გადასარჩევად, ხო, ახლა კობახიძეს მეტობა ვინ მეტადებს თავის თავის გარდა, გარდა ბატონი ბიზნესი, ისინი თავის თავის გადარჩენაზე შრომობენ და აი კიდევ ერთხელ ხაზზე გავუსვათ. ნახეთ, ყველა ქართველმა, ვისაც აქვს ბანკში ანგარიში და ეს მე მგონია ჩვენი აბსოლუტური უმრავლესობა, ყველა მინდა იცოდეს, რომ აი თქვენი და ჩემი, ვისაც 50 ლარი გვიდევს თუ 100 გვიდევს თუ 1000 თუ რამდენი, აი ეგ ფული ჩვენი მთელი ეკონომიკური სისტემის კეთილდღეობა, ჩვენი შესაბამისად ხელფასების, ჩვენი პენსიების, ჩვენი სოციალური და ფინანსური კეთილდღეობა მთლიანად აი მთლიანად ხელაღებით დააყენა ქართულმა ოცნებამ კითხვის ნიშნის ქვეშ ერთი ფარცხალაძის გამო. აი ასეთი ხალხი გმართავს ყველა ბანკი და მთელი ეკონომიკური ფინანსური სისტემა უბრალოდ დააყენეს სანქციების რისკის ქვეშ იმისათვის რომ თავისი მიმეორებ ბოროტმოქმედი თანამსახველი და თავისი საკუთარი თავი გადაარჩინოთ რომ სამომავლოდ არის ეს ამბავი და რეალურად აი სამომავლოდ გამოიყენება დინა ივანიშვილის შემთხვევას გულისხმობენ აი ხოდით როგორ გამოგვიგენთ როგორ რა იქნება შემდეგი თქო ეს კითხვა დავსვი და რა შეიძლება იყოს შემდეგი ჩვენ ხედავთ აბსოლუტურად ანტიდასავლურ პოლიტიკას და განცხადებებს ამ ხელისუფლების, თუმცა დასავლეთის კრიტიკის მიუხედავად დასავლეთი მაინც თავს იკავებდა სანქციებისგან და პრორუსულ კურსზე ხშირად საუბრობდნენ ამ ხელისუფლების პრორუსულ კურსზე სხვადასხვა წლები დასავლეთში, მაგრამ რაღაცა ესეთი ძალიან რადიკალური ზომებისგან იკავებდნენ თავს. აი ეს პირველი რადიკალური ზომა არის, ხო, რაც არ უნდა თქვან, რომ ფარცხალაძე ჩვენ რა შუაში ვართ. ფაქტია, რომ პოლიტიკური გავლენის მოხდენაში ედება მას ბრალი, ხო, რუსეთის სასარგებლოდ. Ну, машина თქვან, რომ უი, ეს რა გავიგეთ, მოდი ხავე გამოვიძიებთ, აბა, ვის სასარგებლოდ ან ვისი მეშვეობით ახდენდა. ფარცხალაძე უკვე უნდა იყოს პირველი დაპატიმრებული. სუსიამსო დაკით, გამოკითხა, მაგრამ არის თუ არა საქართველოში. ის დაზვერვის აგენცია ფაქტობრივად საუბარი, ხო, დავამარტივოთ. ანუ გამოკითხვა საკმარისია, აი სუსიო გამოდის. და რაღაცა შეთქმულებზე ლაპარაკობს და რაღაც აბსოლუტ ენით აღუწერელ სისულელებს გვასმენინებს იმასთან დაკავშირებით რომ ვიღაცა თურმე აპირებს რაღაცა არ ვიცი მე რაც თქვენს არც მისმენი იმიტომ რომ ჩეხეთში ვიყავი და ძალიან საერთო შეხვედრები ქონდა არ დაგიმალოთ საგარეო საქმეთა მინისტრს და სხვებს ლაპარაკებოდი და ამათი ბოდებისთვის არ მისმენი პირდაპირ გეტყვით მაგრამ აი როდესაც გამოდის და ადამიანებს რომელიც იცავენ ამ ქვეყნის მშვიდობას კეთილდღეობას მომავალს მათ აბრალებს რაღაცა გადატრიალების ომის და ქაოსის ცდელობას და სურვილს და რუსული დაზვერვის აგენტი არ არის დაპატიმრებული. აი ასეთ რეალობაში ვართ, ხო? მოდი მომავალზე ვილაპარაკოთ, ხო? რეალურად ჩვენ დავინახეთ, რომ და ოცნებამაც დაინახა, მე მგონი, რომ დასავლეთს აქვს ბერკეტი, რომ
ივანიშვილის კლანი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური თუ ფინანსური კლანი რაღაცა მომენტში გააშეშოს ადგილზე. აბსოლუტურად. არ ვიცი ხა, ქართულბანკმა შეიძლება არ დაუყადაღოს თავშა თანგარიში, ხო? ივანიშვილს სანქცია რომს დაადონ, ან რა ვიცი, ხარტიშვილს იქნება თუ უჩამამაცაშვილს, ან ირაკლი რუხაძეს, მას ლიბერტი ბანკი აქვს და არ ვიცი ხა, მაშინ ის ბანკიც უნდა გაწიროს საკუთარ თავს, ალბათ არ დაადებს სანქციებს მისი ბანკი, მაგრამ ხო, ძალიან საინტერესო სიტუაცია გამოდის, ხო? მაგრამ მაშინ მის ბანკს დაადებენ სანქციებს. მოკლედ, ანუ აღმოჩნდა, რომ დასავლეთს აქვს რეალური ბერგეტი იმისათვის, რომ მათ ვინც იბრძვის ქართული დემოკრატიის, ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ და რუსეთის სასარგებლოდ, ძალიან კონკრეტული რაღაცეები გაუკეთოს. ეს არ შეცვლის ოცნების ქცევას, ასე ვთქვათ, ან რიტორიკას? დავიწყოთ იმით, რომ დასავლეთს კიდევ ბევრად უფრო მეტი ბერგეტი აქვს, უბრალოდ ისინი ხალხს ზოგავენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დაკვირვება მგონია ამ კონტექსტში. ისინი ჩვენ საქართველოს ხალხს, რომელიც ვართ პრო ამერიკელი, პრო ევროპელი და ამით ბუნებრივია პრო ქართველი უპირველეს ყოვლისა, და შეუძლებელია შენ ხედავდე ადეკვატურად თანამედროვე მსოფლიოს რეალობას, განსაკუთრებულად ბოლო ორი წლის განმავლობაში, მას მერე რაც უკრაინაში ის ხდება, რაც ხდება, და ეს ქართველებმა ჯერ უკრაინის გარეშე ძალიან კარგად ვიცოდით, ჩვენი 1990-იანებით, აღარ ვახსენებ 1921 და უფრო წინ, ჩვენი 1990-იანებით, ჩვენი 2008 წლით, მცოცავი ოკუპაციით, ჩვენ ყველაზე კარგად ვიცოდით, ხო, ბუნებრივია უკრაინელებთან და სხვა ხალხთან ერთად, რას ნიშნავს რუსეთი, მაგრამ ახლა მაინც განსაკუთრებულად კაფიოთ ჩანს, რომ ერთადერთი შანსი იმისა, რომ ჩვენი ქართული სახელმწიფო, ჩვენი თვითმყოფადობა შევინარჩუნოთ და გავაძლიეროთ, ამისათვის გვჭირდება ნატო და გვჭირდება ევროპული კავშირი. და იმიტომ, რომ დასავლეთი ხედავს, რომ ხალხი ასე მედგრად დგას აი ამ პოლიტიკური და გეოპოლიტიკური არჩევანის დასაცავად, ამიტომ არ წირავენ ისინი ხალხს, ანუ ქვეყანას. დასავლეთ შეუძლია ჩაკეტოს ძალიან ბევრი სხვადასხვა ბერგეტი, რაც საქართველოს გამოთიშავს და საერთოდ უბედურ დღეში ჩაგვაგდებს. რა თქმა უნდა, ფულად გზავნილები რომ შეგვიწყდეს რაღაც პერიოდი წარმოგიდგენიათ აქ რა მოხდება. არა მხოლოდ ბევრი სხვადასხვა მექანიზმი შეუძლია, თუ გრანტებზე თქვა, ნუ არი ხო, სახელმწიფო გრანტებზე, იქ გზები რო იგება რომ მოგწონს და მილსადენები, ეგ ვისი ფულით არის? ეგ არის დასავლეთის ფულით, მსხვილი საერთაშორისო ინსტიტუტების ფულით. აბა, ბიზნესმენს ერთი თეთრი არ დაუხარჯავს რეალურად, ხო? მას მეც მოისყიდა, ნახე, ეხლა უკვე მოსყიდვა, ხო? თავისი ვითომ ფინალტროფეი და მერე ყველა პოლიტიკურად გამოიყენა და ყველა გადააგდო. აი, კაპიკი არ დაუხარჯავს მაგის მერე, რომ იყოთრებიან ხოლმე, ხო? და რას დაუხარჯავს უფასოდ და როგორ ვთქვათ, უანგაროდ, ღმერთმა ხელი მოუმართოს ყველას, ვისაც ამენ კარგად დაუხარჯავს, ხო? მაგრამ ამ კაცმა ეს ყოფილი პოლიტიკურ დივიდენდად დაახურდავა და ყველანი მოეშორა აბსოლუტურად, ხო? ამიტომ ნახეთ, სიტუაცია მარტივია, დასავლეთს აქვს ბევრად უფრო მეტი ბერგეტი, მაგრამ ჩვენ გვიფრთხილდება ხალხს და რაც შეეხება სანქციებს, დიახ, ეს არის განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტული ტარგეტირებული, ანუ მიზნობრივი ზომები იქნება გამოყენებული იმისათვის, რომ საქართველოს დემოკრატიის მტრებს, მათ ვინც საქართველოს ევროატლანტიკურ უკუსლას უჭერს მხარს, ვინც სპობს ქართულ ინსტიტუტებს, რომ არ მიეცათ საშუალება ჩვეულებრივად განაგრძონ ცხოვრება და ამ პროცესის წარმოება და რა თქმა უნდა ამის გაგრძელება. მე ამასაც გეტყვით, რომ ამ სანქციებსაც ვიცოდი რომ მოხდებოდა, ეს ძალიან ლოგიკური გაგრძელება იყო. არა, მუდმივად იყო ეს ინფორმაცია, რომ დასანქცირდება, მაგალითად პროკურორებზეც იყო აპარატი, რომ დასანქცირდება. ეხლა დღეს თქვენს ეთერში ვიტყვი კიდევ, რომ პროკურორებს არ ხაზინა და სანქცირებს თუ არა, როგორც ჩანს სხვადასხვა პაკეტებია სანქციების. მაგრამ ახლაც ვიტყვი დღეს, და არაფერი განსაკუთრებულად წინასწარმეტყველური ამაში არ არის. აბა გისმენ. ახლაც ვიტყვი, რომ კიდევ იქნება სანქციები, იქნება სხვებზე. მაგალითად რა ვისე? მე ველოდები კიდევ სხვა მოსამართლეებზე და ველოდები პოლიტიკოსებზეც, რომელიც არიან ძალიან პირდაპირ ჩართული პროფესორ საქმეში. ანუ თანამდებობაზე მყოფ პოლიტიკოსებს გულის, ხო? აი არ სკალაზე. ღარიბაშვილის როლი არის ძალიან საინტერესო, სხვათაშორის ის ამერიკაშია უკვე თითქმის ერთი კვირა, ანუ ყოველ შემთხვევაში 16 სექტემბრიდან ისეთი შეხვედრები აქვს, აი ოფიციალური განცხადებებიც რო იმის შემდეგ არ კეთდება. ყოველ შემთხვევაში სალივანს რო შეხვდა ამერიკულ მხარეს, მე მგონი არ განცხადებია. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ შეხვედრები არის დაძაბული. რა თქმა უნდა. და შეხვედრის საუბრის თემაზე არ არის აქ ლაპარაკი, ხო? ანუ რა ხდება პარალელურად? ფარცხალძესთან დაკავშირებით შეეძლო ამერიკაში
ყოფ პრემიერსაც რაღაც ეთქვა ან სანქციებთან დაკავშირებით, ხო? რა ვიცი, რა არ უნდა თქვას არაფერი. შეიძლება, მაგრამ შეიძლება იმ შემთხვევაში. საბანკო სისტემასთან დაკავშირებით ლარი გაუფასურდა. და ვინახეთ, ხო? შეიძლება, მაგრამ ნახეთ, შეიძლება იმ შემთხვევაში, თუ მთავრობა ქვეყნის შიგნით იქნებოდა ამ ქვეყნის მხარეს, ხალხის მხარეს და რუსეთის მხარეს. იმ შემთხვევაში, თუ მთავრობა იქნებოდა ჩვენს მხარეს, ანუ ჩვენი ფინანსური და ეკონომიკური სისტემის მხარეს, ქართული ეროვნული სახელმწიფო ინტერესის მხარეს, ამ შემთხვევაში რასაკვირველია, ფართხალზე იქნებოდა დაკავებული, გამოძება იქნებოდა ძალიან სრულმასშტაბიანი, ფართომასშტაბიანი გამჭვირვალე, იმიტომ ვიმეორებ, აქ საუბარი არის იმაზე, რომ საქართველოს მტრის ფაქტობრივად დაზვერვის აგენტი, ხო, რეალურად, ხო, სხვა სიტყვებით თუ ვიტყვით, გავლენის აგენტი, დაზვერვის აგენტი საქართველოში მოღვაწეობს, არის ხელისუფლების იყო მაღალჩინოსანი ფორმალურად და ძალიან მნიშვნელოვან პოზიციებზე და შემდეგ თომა ქვეყანა მიიცის და ამერიკის შეერთებული შტატები გვიდასტურებსო არაფორმალური გავლენების გამოყენებით რუსულ ინტერესს ლობირებდა. ეს არის უმძიმესი შესაძლო დანაშაული, ეს არის სახელმწიფოს ღალატი, ეს არის უდიდესი რამ. ეს კაცი არც დაპატიმრებული არ არის, არც რეალური გამოძიება არ მიდის და არათუ მიმეორებ არ მიდის გამოძიება, პირიქით, ეროვნული ინსტიტუტი, სახელმწიფო ინსტიტუტი, ეროვნული ბანკი იქნა გამოყენებული ყველა ჩვენგანის ფინანსური და ეკონომიკური კეთილდღეობის ფასად და ხარჯზე. იმისათვის, რომ ეს ერთი კაცი გადაერჩინოთ. და ხა ამ ფონზე რა უნდა თქვას პრემიერ-მინისტრს ვაშინგტონში და აი თქვენებათ ერთ რაღაცას უნდა ახსნა უცებ ამ ნოტაზე. ბატონმა დარჩიაშვილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა რაღაც თვეების წინ, რამდენიღაც თვის წინ თქვა, რომ ის ამერიკასთან გადახედავდა ურთიერთობებს, თუ სასამართლო კლანს არ მოეხსნებოდა სანქციები. აი ასეთი რაღაც აქვს ახსნები, რომ ეს ყველაფერი დააზი ენტონი ბლინკენს მის წერილი, აპრილი იყო თუ სწორად მახსოვს. ხო, მოგვეცით, რომ მტკიცებულები. კი, ამ მტკიცებულ დიახ, ამ მტკიცებულება მოგვეცით, ან უკან წაიღეთ სანქცია, ან დაზარალდება ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობა. აი ახლა მინდა ვკითხო კიდევ ერთხელ, მე ხშირად ვახსენ ხოლმე ამას ეთერებში, საგარეო საქმეთა მინისტრსაც და პრემიერ-მინისტრსაც, გადახედე ეს ამ ურთიერთობას და თუ გადახედეს, აი სალევანს ველაპარაკებიან ამერიკაში დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების მრჩეველს. როგორ ველაპარაკებიან? ანუ გადახედილი ურთიერთობები თუ გადახედილი ურთიერთობები? ანუ უნდა გითხრას ღარიბაშვილმა და აღენა თუ არა პრინციპულად თქვა სალევანთან ეს საკითხი, რომ თქვენ ვის უბედავთ და სანქცირებას და დამიდეთ მტკიცებულებები და მისცეს თუ არა ეს მტკიცებულები. ძალიან სატესტაგერო, ხო? ქვეყნის შეკითხვა იციან ხოლმე ეს რაღაცა GUT გაბრეკვა და რაღაც თავის მოღარება და მოგვეცით სამხილი. აი ხა ხო არის იქ და მოითხოვა სამხილი, ვიკითხოთ. და თუ მოითხოვა მისცეს სამხილი? და ხო მეეყოლება ღარიბას ზე საერთოდაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვებია, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ პრემიერ მოქმედი პრემიერ-მინისტრის და სანქცირება ეს პარტნიორ ქვეყანასთან ძალიან არამეგობრული ჟესტია. ეს წარმოუდგენელია ამ კონტექსტში. ნია, ამიტომ მოდი რეალისტები ვიყოთ. ღარიბაშვილ სანამ ის არის პრემიერი, არავინ არ დაასანქცირებს. დიახ, მაგრამ არის ბევრი სხვა პირი, რომელიც ჩვენთვის არის კარგად ცნობილი, როგორც აფილირებული ძალიან პირდაპირ, ზოგიერთში ფორმალურად, ზოგიერთში არაფორმალურად, მაგალითად ხალხის ძალის დეპუტატები, არის ერთი ძალიან კლასიკური მაგალითი რუსული რბილი ძალის გამტარი საზოგადოებისა, ისინი არიან ერთ-ერთი პირველი სამეზე მევიტყოდი სანქციებისა, სასამართლო კლანის სხვა წევრები, კორუმპირებული პროკურორები, მინისტრები, რომელიც შეიძლება იგივეში იქნან შემჩნეული, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ძალიან კარგად, რომ მოქმედი თანამდებობების პირებზეც გავცელებულა შესანიშნავად ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა სანქცია. მათ შორის არის უფრო კორუფციის სანქცია, რაც არის ფაქტი. ხალხის ძალა ცოტა წრულფეხობაა, მე მგონი, ამერიკის სანქციებისთვის. ეს არის წრულფეხობა. არ არის, მე ვერ ვიტყოდი, ეს არის პრეცედენტული. ხალხის ძალა საქმეს თავის ტელევიზია, პოსტივი და რუსული დესანტი, რუსული პროპაგანდით გაჯერებული პოსტივი. ისინი არის რუსული დესანტი საქართველოს პარლამენტში, საქართველოს პლენარულ წვდომათა დარბაზში, რუსეთს უზის ჩამოყალიბებული ოფიციალური სახეები, რომელიც ლაპარაკობენ მედვედევის, აიცი პუტინის და კრემლის ერთად. მე ვერ ვიტყოდი, რომ ისინი თლათ ესე სუბუკად იქნებიან აღკვული, ისინი არიან საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ჩანერგილი დაზვერვის აგენტები. ამიტომაც ეს არის რა თქმა უნდა სამოქმედო. ხო, მაგრამ ნახეთ, ხა მარტალია ოცნება კი ამბობს, რომ მტკიცებულებები არ აქვს ამერიკას და აბადადოსო, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ხა ხაზინაც ესე ჰაერზე არის სანქციებს, ხო? და არ ვიცი ხა მაშინ ფარცხალაძეზე დარწმუნებული ვარ, რომ აქვთ კონკრეტული მტკიცებულებები,
როგორ ის მოძრაობს რუსეთ საქართველოს შორის კონკრეტული მისიით. ფაცხაძის ყველა ნაბიჯი ხდება. სოზარ სუბარის პირადად სად მოძრაობს არ ვიცი. სოზარ სუბარი. კი მაქვს დახმარება წარმოდგენა საჩელება მოძრაობდეს, მაგრამ მე მგონი ესე რაღაცა ხან მაჭარაშვილი და სოზარ სუბარი არ დაინტერესდება. ძალიან დაბალი დონეა, მოდი ესე ვთქვა. მაგრამ მათ მიერ ხაზინისთვის. კი, მაგრამ მათ მიერ ინიცირებული კანონები, მათი განაცხადი. ხო, გასაგებია, მაგრამ ნახე არ შეიძლება ჩათვალო რა იქნება მათი აზრია, ხო, რა ვიცი. ასე გავიხსნათ მაგალითისთვის ახან ამას საუბრობ, ბატონი გომელაური ჩვენ გვახსოვს ერთად ახსნა ნოდარმელაძის შაბათში გასული სიუჟეტი იმასთან დაკავშირებით, რომ გომელაური საზღვარს კვეთდა და ხვდებოდა რუსული ნაზვის ოფიცერებს. კი ბატონო. ეს ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ასეთი ბევრია, ხო, ძალიან ძალიან ბევრია, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ გვართავს არ ვიცი ამაზე უფრო ნათლად, როგორ თქვა, რუსული ხელისუფლება. ეს უკვე ყურს შეეჭია ყური ამას, ხო, იმიტომ რომ ბევრი პარტია ამბობს ამას ბევრი წელია. მაგრამ მინდა რომ ყველანი დავფიქრდეთ კიდევ ერთხელ ეს რას ნიშნავს, ხო? აი რუსეთის კრემლის დაზვერვის აგენტები პირდაპირ მართავენ დღეს ჩვენ ქვეყანას. პირდაპირ ჩვენ უკვე ისიც კი აღარ არის ივანიშვილი მართავს ერთი კაცი, ის ხომ თლად აღარ არის რომ ქართული ხალხი აღარ ვაკონტროლებს ჩვენ სახელმწიფოს, ეგ კი არა, მეგობრებო, რუსეთი მართავს, რუსეთი განკარგავს. აქ რა მოხდება და როგორ? აი ამ სიტუაციაში ვარ შესული, ხო? კი ბატონო. დაზვერვის ოფიცერები ესვე არის მართავს პრაქტიკულად, ხო? დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და აი პოლიტიკური პროცესი, რომელიც გამოცოცხლდა თითქოს არ უწყო შემთხვევაში თქვენი ლიდერი გამოჩნდა მამკვა ხაზარაძე ეთერში, რაც კარგია, არჩანდა აქამდე და აი ცემატყება დაიწყო. რეალურად ეს არჩევნები და საარჩევნო წელი და უკვე დაიწყო ძალაშია, ხო? მამუკა ძალიან აქტიური იყო, შემიძლია გითხრათ, ყოველ დღე, სხვადასხვა ყოველ დღე შაბათგვირის ჩათვლით, მთელი ამ არ ვიცი ერთი დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში, რასაც შედარებით შევა ნაკლებად ვთქვათ ჩანდახომე ეთერების მეშვეობით, მაგრამ ის ძალიან ბევრს მუშაობდა. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ყოველ ჩვენგანთან ერთად მართლა ყოველ დღე და რა თქმა უნდა კარგი არის, მეც მომეწონა ძალიან კარგი ეთერი. ჩვენ ყველა ფლანგზე ვიაქტიურებთ აბსოლუტურად ყველა ეთერში, საკრებულოებში, პარლამენტში, ქვეყნის შიგნით, სოფლებში, ქვეყნის გარეთ, ყველგან აბსოლუტურად ლელო იაქტიურებს ძალიან ძალიან ენერგიულად. აი ეს ცემატყება და უბედურება უნდა დამთავრდეს. იმიტომ ხალხის დაკვეთა ძალიან მარტივად არის, განვითარება, სწრაფი ტემპით, შიმშილის დაძლევა, ამ იმიგრაციის მოგვიდეთ ემიგრაციის შეჩერება, რუსული ემიგრაციის შეჩერება და ქართული ემიგრაციის ასევე შეჩერება, იმიტომ რომ ჩვენ კარგავთ ყველაზე მაგარ ადამიანებს, კარგავთ ტვინებს, კარგავთ ძალიან დიდ ნიჩს და ტალანტს, რაც ამ ქვეყანას უნდა მოხმარდეს, აქ უნდა შექმნონ ამ ადამიანებმა ძალიან მაგარი რაღაცები და დაცვათ იმის, რომ რუსები ჯრიგი-ჯრიგი შემოდიოდნენ და ყველაფერს იკავებდნენ, აქ ყველა კაფებარს, ყველა ბინას, რა ვიცი, ყველა კომფორტს, ყველა პრივილეგიას ქართველების ხარჯზე, დიახ, ქართველების ხარჯზე. აი ამის ნაცვლად შეგვიჭირდება ხელისუფლება, რომელიც რევანშის გარეშე მშვიდად, ცივილიზებულად, მაგრამ ძალიან პრინციპულად დიდი მადლობა შეცვლის სიტუაციას ქართველების. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.